გამოცნობით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო წარმოგიდგენთ უბაზ მეგრელიძის წიგნს ბერია და რუსთაველის თეატრი. წიგნში მოყვანილი ფაქტები გადმოტანილია არსებული საარქივო მასალიდან. აუდიო წიგნი მზადდება სტუდია კოცის ბაზაზე. სანდრო, არაჩოლებრი გავლენა სახდენდა სახიობებზე. Знебаре гулио, арерт хелут квамс Феликс Конс маззе. Намдюлат ис титкос шинаганат хицвода ყოველთვის, განსაკუთრებით რეპეტიციებზე. არ მახსოვს რომ ოდესმე რეპეტიციაზე მოსულიყო მოდგნებული, ინერტიული, უხალისო, დაღლილი. რაც არ უნდა შემთხვევოდა, რაც არ უნდა გაჯავრებული და რითიმე შეწუხებული ყოფილიყო, ნებისყოფას მოიკრებდა და დარბაში შემოვიდოდა მხნე, გაბწყინდებული. შემოვიდოდა თავისი ჩქარი ნაბიჯი. ყველა იქ მყოფ გადავლებდა ელვარე შავ თვალებს და წამში ყველა გამოცოცხლდებოდა. მთელ ყურადღებას მისკენ მიაპყრობდა. ერთი მისი გამოჩენა ყველას თითქოს რაღაც გამოცოცხლებელ ძალას მატებდა. მიუჯდებოდა მაგიდას და ირგვლივ ისე სიჩუმე გამიგდებოდა. Звонки, как птицы, одна за другой, песни летят над советской страной. Весел на передовых полей. Давид Чхейдзис могонеба Сандро Ахметелзе. Давид Чхейдзе агнишнёс. 1921-22 წლის სეზონშიც ახმედელს თეატრში არ უმუშავია. ამ პერიოდში იგი აქტიურ პოლიტიკურ მოღვაწეობას ეწეოდა. 1922 წელს საგანგებო კომისიამ დააკავა 26 მაისის სავარაუდო გამოსვლებთან დაკავშირებით. 1923 წელს კი იგი დააპატიმრეს სამხედრო ცენტრის წევრებთან ერთად. და მისი სიცოცხლე საფრთხეში აღმოჩნდა. სამწუხაროდ მალე ახმეტელი რეპრესირებულ იქნა იმ 15 კაცთან ერთად, რომელიც პარიტეტჩიკების ჯგუფად იყო გამოცხადებული. ამ მოულოდნელმა შემთხვევამ კოლექტივი დიდად შეაწუხა და ყველა ერთად მოწადინებული იყო როგორმე ახმეტელი უვნებლად დაებრუნებინათ. მარჯანიშვილი ნამდვილ მამობრივ მზრუნველობას იჩენდა და სადაც კი ხელი და სიტყვა მიუწუდებოდა, მის განთავისუფლებას ცდილობდა. იძულებული შევიქენით, როგორმე სერგო ორჯონიკიძემდე მიგვეღწია. მის სადარბაზოს წინ აუარებელ ხალხს მოეყარა თავი. ისინი 15 დაკავებული კაცის ჭირისუფლები და ნათესავები იყვნენ. ამ სურათმა ჩვენზე აუწერლად მძიმე შთაბეჭდილება დატოვა. ორჯონიკიძემ საკუთარი ბინის სამუშაო ოთახში მიგვიღო. ჩვენი დელეგაციის შემადგენლობა ასეთი იყო: კოტე მაფაშვილი, წერალთა კავშირის თავმჯდომარე, ნინო ნაკაშიძე, შალვა დადიანი, კოტე მარჯანიშვილი და ამ სტრიქონების ავტორი. ორჯონიკიძემ მობიერად შეგხედა. დავსხედით. საუბარი კოტე მაყაშვილმა დაიწყო. ის 15 კაცი სულ სათითაოდ განუმარტა თუ ვინ იყვნენ, რა სარგებლობის მოტანა შეეძლოთ ჩვენთვის და სხვა. რიგრიგობით ლაპარაკობდით. ცდილობდით მასზე გავლენა მოგვეხდინა და ყველა მათგანი დაგვეხსნა. კოტე მაყაშვილმა მათი დაცვა მეორე დრო დაიწყო, ცუდად შეიქმნა. დივანზე დავაწვინეთ. ორჯონიკიძემ ვალერიანის წვეთები და დასველებული პირსახოცი გამოიტანა. კოტე მაყაშვილი როგორც იქნა უკეთ გახდა. სერგო ორჯონიკიძემ ამის შემდეგ მეორე ოთახიდან დატუსაღებულთა სია გამოიტანა. სია ანბანის მიხედვით იყო შედგენილი და კოტე აფხაზიდან დაიწყო.
კოტე აფხაზი იყო ილია ჭავჭავაძის დიშვილი, თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა ყოფილი წინამძღოლი, განათლებული, რამდენიმე ენის მცოდნე, გადაჭარბებულად თავდაბალი, იშვიათი გარეგნობით. ორჯონიკიძემ საბოლოოდ ასე განმარტა: კოტე აფხაზი ჭკვიანი კაცია, ჩვენზე ბევრად განათლებული, არასოდეს შეგვირიგდება და მისგან თავისუფლებას ვერ შეგვპირდებით. შემდეგ სიაში იყვნენ ცნობილი გენერლები: წულუკიძე, ახმეტელი, მაზნიაშვილი, გედევანიშვილი, ხიმშიაშვილი, ანდრონიკაშვილი და ბოლოს ალექსანდრე ახმეტელი. მაზნიაშვილი შეიძლება გავათავისუფლოთ, რადგან ბათუმში თათრების შემოსევის დროს მოგვეხმარა. დანარჩენებზე საიმედოს ვერაფერს გეტყვით. ხოლო რაც შეეხება გედევანიშვილს და ახმეტელს, ჩვენთვის ისინი საშიშროებას არ წარმოადგენენ. ახმეტელი это перелетная птица. Сегодня наш, а завтра ваш. Асе რომ მისი განთავისუფლება შესაძლებელია. ძნელი ამწუთების გახსენება. აღარ მახსოვს, როგორ დავშორდით და სახლამდე როგორ მივაღწიეთ.